Divoji Varskolavi, Nato Vachinadze, Ase Kristianulat Erdavitiret, Despota Pedigalmovida, Udides Memquidreze, Ronald Chantu Sipot Vilkasi da Usapar Resid Leila Bashid. Felicit Hoden Limiti Rebulia Nebismiri, Adamiani Aka Mosulisas, Ramdeni Ramitwart Limiti Rebuli, Magram. Ერთი რამ მაინც უნდა ითქვას, თუ რა იყო ის საოცარი ფენომენი, რამ განსაზღვრა მისი ასეთი პოპულარობა. Ახლა ბავშვი რომ კინოში ითამაშებს და მიაღწევს რაღაც წარმატებას, ეს არ შეიძლება იყოს საზომი მისი აქტიორული ნიჭიერებისა. Გავიხსენოთ ჩაპლინის უდიდესი ფილმი ბიჭუნა, The Kid, Malish, Jackie Coogan is one of the Leopit. It's a fantastic duet. Magram Mas Chauda, Jackie Coogan's Chauda, partner that showed the rebel in Sahiobita, Pirveli, Nardi Classicosi, Kinosi, Chaplin. The Shemdek, Rogorza is Gaizarda, Isegarda is Sola Rom, Erti Roliski Armutiat, Mistu Sul, Masobrip, Senepsi Gamodioda. Ამ შემთხვევაში, როგორც ჩანს, ბუნებამ ვეღარ უშველა. აი ამ ბუნებამ უშველა ჩვენს ლეილას, როცა ქაჯანას შემდეგ უკვე რამდენიმე ფილმი ითამაშა და ბოლოს მისი წვერვალი ჭრიჭინა დიდოსტატ სიკოდოლიძის ხელში. ჩვენ ნახეთ, რომ ის გახდა საბჭოთა კინოს მერი პიკფორდი. ახლა ნუ გაგიკვირდებათ, პატარა ერივართა ხანდახან ჩავეჭიდებით ხოლმე ასეთ განსაზღვრულებებს, შედარებებს. გახსოვთ ალბათ, ფალიაშვილი იყო ქართველი გლინკა და ასე შემდეგ. მაგრამ როცა თვითონ ამერიკელებმა შეაფასეს, ასე ეს არის მთავარი და ხელჩაჭედი და ჩვენც უნდა ვიამაყოთ ამით. მე ძალიან გულიმწყდება, რომ ძალიან ცოტა ფილმში იქნა გადაღებული. თქვენ იცით, რომ ლეილა არ იყო რეალიზირებული ისე, როგორც უნდა ყოფილიყო. 19 ფილმი რა იყო ასეთი ენერგიის, ასეთი ტალანტის მსახიობისათვის. და ამიტომაც გულდასაწყვეტია, მაგრამ ყველა ადამიანს თავისი ბედი აზრებს ხოლმე და იმას ვერსად ვერ გაიქცევი. და აი ჩვენს წინაშე ახლა ჩაიშვება მიწაში ჩვენი სათაყვანებელი არსება, ადამიანი, რომელსაც ჩვენ ყველანი ვამაყობდით. მე ნებამიმოძეთ ერთი ადამიანური შტრიხი შემოგთავაზოთ, რომ თქვენ იცით, როგორი ძნელი იყო საბჭოთა პერიოდში, ვთქვათ, კინო თეატრი კი არა, ტელეფონის დადგმა. 60 წელი გრძელდებოდა და გაგრძელდება კიდეც ჩემი და ლეილას მეგობრობა. Და 1962 წელს ვიყავი ჟურნალისტთა კავშირის პასუხგებელი მდივანი, მაგრამ ბინაში ტელეფონი მაინც არ მქონდა და აი ლეილამ ერთი დარეკა ცეკაში და ტელეფონი დამიდგეს. ეს იყო ძალიან დიდი სიხარული. ამით იმის თქმა მინდა, რომ წინოთ და ახლა უფრო ისეთ ადამიანს გადავცე მიკროფონი, რომელსაც ჩემზე მეტი იცით და ჩემზე კარგად ითქვის. ეს არის ჩვენი თეთრი დოლიძე.